ეხა ვაპირებთ ძველი მეგრული მეთოდოლოგიის მიხედვით უნიკალური ჭუტილურის დაწოლას. ეხა იწყება ძალიან მაგარი პროცესი. ბოლო ორი წლის განმავლობაში სამეგრელოს აბსოლუტურად ყველა სოფელში დავდიოდი, აღმოჩინა იშვიათი ენდემური მეგრული ვაზის ჯიშები. რამოდენიმე საბედნიეროდ მივაკვლია და ის ადამიანები კიდე, ვინც ვთქვათ, იყვნენ ამის მეპატრონეები და აღმოჩნდნენ ძალიან ენთუზიასტები, არ დაიშურეს ასე ვთქვათ ჩვენთვის ამ კუზინის გამოტანება და როგორც შაშან, ასევე წელსაც მოგცეს აბსოლუტურად უსასყიდლოდ. ახლა ჩვენ დავწორეთ ჭუტილური საწნახელში, 7-8 დღის განმავლობაში დავტოვებთ ფერმენტაციაზე, ანუ დუღილის პროცესი გაგრძელდება, შემდგომ ამას გადავასხავთ ხვევში. ეს არის მეგრული მეთოდოლოგია, სრულ ჭაჭაზე დადუღება. აი, ამრავად დავაყენე შაშანას და გამოვიდა amber wine, ანუ ქარვისფერი ღვინო ჭუტილურისგან. აგ არის 150-160 ნერგამდე რა. ხო და აბსოლუტურმა უმრავლესობა მინდა გითხრათ, რომ გაიხარა რა. კლიმატურმა პირობებმა შეუწყო ხელი და ხედავთ ხო, აი როგორ ყვავის და ეს არის შარშანდელი მოსავალი ჭვიტილურის და წელს ნახეთ, რომ დავწურეთ ჭვიტილურის ყურძენი, ვენახის გავაშენეთ და რა ვიცი, მე მგონი ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს და რა ვიცი, მინდა რომ ყველა იმ ადამიანს, რომელიც დაინტერესებულია ამ საქმიანობით, ჩემი იმედი კონდეს ამ მიმართულებით, რომ აი ნერგებზე, თქვა სიტყვაზე, კვირტებზე მაქსიმალურად დავიხარჯები, რომ დავაკმაყოფილო მათი შინაგანი მოთხოვნა და სურვილები და გაგიმარჯოთ, გლოცავთ აი ამ უნიკალური მეგრული იშვიათი ღვინით.